ეხლა ერთი სიტყვით ასეთი მესიჯი შემოვიდა, რომ აინტერესებს რამდენიმეს ეკლესიის მშენებლობას როგორ ვაკეთებ და აღდგენას როგორ ვაკეთებ. თქვენ როგორ გეღიმებათ? ერთი კითხვა, ფინანსები საიდან? სიდონის წევრები გეხმარებიან აშენებას? დღევანდელ დროში ფინანსები სჭირდება. ანუ ხალხმა უნდა დაგეხმაროთ ბოდიშ კითხვის, მაგრამ ესია ეკლესიებშიც. ხანას გთხოვენ, ხანდას. ვისაც გვაქვს კი ვეხმარებით. ანუ თქვენი მსმენელს და მაყურებელს გვერდით დგომა გჭირდებათ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, დაჯანი მოგცეთ. ვირგავით, ხან რას გთხოვენ, ხან რას. ვისაც გვაქვს კი ვეხმარებით. ანუ თქვენი მსმენელის და მაყურებელ გვერდით დგომა გჭირდებათ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ვერ გავიგე ზუსტად ხა რას გულისხმობს, მაგრამ რა არის ისი, აი ადამიანებს აინტერესებთ ვინ მეხმარება ეკლესიის მშენებლობაში რა. ხო და ეხლა მე გიპასუხებთ რა. ეკლესიის მშენებლობაში მეხმარება ჩემი მეუღლე. როგორც ფინანსებით, ისე ჯანით და ჩემი ხელები. ასევე ერთ-ერთი სიდონის წევრი ხშირად მოდის ქუთაისიდან, თავისი ხელებით შრომობს, თავისი სურვილია ეს, თავისი სურვილია, არავინ არ აძალებს. თავისი სურვილია, თავისი ფინანსებია, თავისი ყველაფერი თავისია. ხანდახან ჩვენ უმასპინძლდებით ხოლმე, რადგან სტუმარია. ანუ არავის არ ვაძალებ მე რომ დამეხმარეთ გინდა თუ არა ამ ეკლესიის აშენებაში. თქო, კაცო, კი არ გეუბნები. ისეთ რა არის, საერთოდ ეკლესიის მშენებლობა რა არის? ის კი არა რომ შენობა დავათხრიშოთ იქ და ეგ იყოს. ეკლესიის მშენებლობა არის ის, რომ ადამიანებმა მუშაობაში გაიცნონ ერთმანეთი, რაც არის ძალიან სასიამოვნო პროცესი. აქ უკვე, აი როგორც თქვენაირები, ხო, ძირითადად ფინანსებზე აინტერესებს ხოლმე ჩემი ფინანსური, ვინ დაგაფინანსა, ვინ გაფინანსებს, ურიებს და ხაზარებს. ფინანსები არის ურიებისა და ხაზარების ერთ-ერთი ყველაზე რაღაცა სასწაული თემა რა. მარტო მაგაზე უნდა რომ ილაპარაკო. და აინტერესებს ვინ როგორ გამოიმუშავებს ფონდს, რამდენს ხარჯავს, საიდან მოდის, სად მიდის და აი ესეთი თემები აქვს, რამდენსაც აი ის ადამიანი ვინც მომწავლა, მხოლოდ ფულზე ლაპარაკობდა. მხოლოდ ფულზე ლაპარაკობდა. და თავი ეგონა არა ურია და არა ხაზარი. ადამიანის სულით ურია და ხაზარი არის ეგეთი. თუ ლაპარაკობს ფულზე და სულ შემოსავლებზე, გასავლებზე და ბიზნესებზე. არასდროს არ მიყვარს მაგ თემებზე საუბარი რა. მძულს მაგ თემებზე საუბარი. ისეთ ძალით შემთავს ვაძალებ ხოლმე, შემთავს რომ მილაპარაკე ფულზე. იქნებ ვინმეს უნდა დახმარება, მაგის დედავატირე, კაცო. იქნებ ვინმეს უნდა მადლის გაკეთება, ისე ვერ მოდის და ისე უნდა რომ გააკეთოს, მაგრამ საქმე რა შეეცი, მე საერთოდ არ ვითხოვ ფულს. ფულს არ ვითხოვ, მე იცი რას ვითხოვ. ყველას ვისაც ეკლესიის მშენებლობა გინდათ და მოხმარება გინდათ ამ საკითხში, მოდით და ერთად ვიმუშაოთ. იმიტომ რომ იცით რა სასიამოვნო სამუშაო არის, როდესაც ეკლესიის ტერიტორიაზე მუშაობ, ერთი წელი ვმუშაობდი მარტო. მარტო იცით რას ქვია? არც მარტო არის მარტო. მე მივდიოდი მარტო. ხან ფეხით, ხან მანქანით, დილას მივიდოდი, საღამოს წამოვიდოდი. დილას რომ შუა დღეზე რომ მივიდოდი, ღამე რომ დაღამდებოდა და მზე გადავიდო და წამოვიდოდი. ერთი წელი ვმუშაობდი ყოველდღე ესე. ეს იყო ჩემი ფინანსები. ჩემი ძალა იყო ჩემი ფინანსები. ეგ იყო საქმე და განვიკურნე. ამასობაში ის ავადმყოფობა, ის დეპრესია, ის ყველაფერი მომეხსნა. ერთი წლის მერე ჩემი ქმარიც დაინტერესდა ნეტა რას აკეთებს ეს ჩემი ცოლი ყოველდღე რო ადის იმ ეკლესიაშიო. ამოვიდა და თავისი ხელით ის ერთი ქვა რომ მიადო იქ და ნახა რომ აქ მძიმექვები არის და ამ მძიმექვებს მე ვერ ავწევ. იქ კაცის ხელი სჭირდება, დახმარება სჭირდება, ძალა სჭირდება. დაიწყო თავისი სურვილით დაიწყო რომ აი ეს ქვა იქ მიმაწევინოს. მე სურვილის გაუჩნდა რომ თვითონაც იმუშაოს. მე თვითონაც ამოდიოდა ხოლმე და მე შემოგვერდნენ სხვაებიც და ასე შემდეგ. არავის არ ვთხოვე ფული გადმომირიცხეთ მეთქი რა. მე ვამბობ, თუ ვინმეს ფულის გადმორიცხვა უნდა, თუ ვინმეს უნდა, თავისი კეთილი ნებით გააკეთოს. მაგრამ ფულს არ ვითხოვ არავისგან რა. იმიტომ დავდე ის
ბანკის ნომერიც რომ ყოველ პირველ მეორე ადამიანი რომ თხოვს რომ აბა სად გადმოვიწყო როგორ გადმოვიწყო პირადში ესე რომ ვუგზავნო ყველაზე დრო სჭირდება ამის და ნერვები და წერა ამიტომ დევს და თუ გინდა დაინახავ და გადმორიცხავ თუ გინდა არა კაცო მაგას არ გეუბნები რომ შენ აუცილებლად ფული ჩამირიცხე და ადამიანს ყველაზე საზისყარი რა არის რა მე რამ ძულს აი ყველაზე მეტად გულს რაც მირევს ეს არის რომ ბიჭო, ხედავს რომ ეკლესიას ვაკეთებ რა და საერთოდ კითხვას კი არ სვავს რომ როგორი ეკლესია რა სახელობის ვისი როგორ აი ისტორიას კი არ კითხულობს ეკლესია. ვინ გაფინანსებს? აი პირველი კითხვა რაც ვინ გაფინანსებს? აი ესეთი ადამიანი, ასეთ ადამიანს მადლი როგორ უნდა მიუვიდეს? რაც არ უნდა ეკლესიას შეწიროს, რაც არ უნდა ეკლესიაში თავი ანთხიოს და რა ვიცი რაღაცები გააკეთოს და შესაწირები მიიტანოს და იქ საკურთხევლები და იქ მღვდელთან ერთად ესეთი ადამიანი რომელიც ხედავს ადამიანები ერთად მუშაობენ ეკლესიაზე და პირველი იდეა რაც მოსდის ვინ აფინანსებთ? ამათ ვინ აფინანსებთ? აი ეს არის აი საზიზღრობა ხალხო არ მინდა თქვენი საერთოდ არც ფული არ მინდა არც დახმარება არ მოხვიდეთ აქ რა არ მიგიღებთ ეს ეკლესია აი მე პირდაპირ გეტყვით რა ეს ეკლესია რა მაგარი ენერგეტიკაა ეს ეკლესია როდესაც მე ამ ეკლესიის გაკეთებას ვაპირებდი და მაშინ უკვე ჩემი ქმრის ჩემი მეუღლის თანხებით უნდა ამეყვანა იქ მუშები და უნდა დამეწყო, იცით რა ზეცი და რა დაშვება გამოვიდა, იცით? მთელი სოფლის რა ვქვი, თავი მოვიდა ჩემთან და მეუბნება არ გააკეთო. მეორე დღეს უკვე მივდივოდით მუშებისთვის უნდა გადამეხადა თანხა და დაეწყოთ მუშაობა. მოდის იმ ღამეს მირეკავს ეს სოფლის თავი და მეუბნება არ გააკეთო. აქ ერთი კაცი არისო და იმას უნდა და მაგის გააკეთებაო და იმან უნდა გააკეთოსო. ამ მუშებს დაურეკე და უთხარით ან ამ მუშების ნათესავი იყო ის კაცი და უთხარი ესე და ესე ყოფილა მეთქი და მიდით და იმასთან გაარკვეთ მეთქი საქმე თქო რა ჯერ თქო 3 წელი მალოდინეს და ვერაფერი ქვაქვაზე ვერ დაადეს ბიჭო ქვაქვაზე ვერ დაადეს 3 წელი ველოდი ამ ხალხს აბა მეთქი იქნებ ახლა გააკეთონ არაფერი არ მეთქვია პირიქით მივედი და უთხარი რაში შემიძლია მეთქი დაგეხმაროთ რომ მე თქვენ თუ გაკეთება გინდათ ჩემი წვლილი შემოვიტანო აგურები გჭირდებაო, ქართული აგურები გჭირდებაო, ამდენი და ამდენიო. წავედი, მე თვითონ როგორც ქალი, წავედი, ვიპოვე ეს აგურები, ვიყიდე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულად მოსაპოვებელი იყო ქართული აგური იმ პერიოდში. ვიყიდე ეს აგურები, ჩემი მეუღლის თანხით, მე არ მაქვს ჩემი თანხები, არ მაქვს, მე არ უმუშაობ. ჩემი მეუღლის თანხით ვიყიდე და აგერ მიდევს დღესაც. აგერ მიდევს დღესაც ჩემს ეზოში დევს 5 წელი გავიდა უკვე 5 წელი 3 წელი ხომ შემაჩერეს რატომ მოხდა ახლა ეს ეკლესიამ არ მიიღო იმ მუშათა ხელი ვინც უნდა ამეყვანა იქ ყველას არ იღებს ეს ეკლესია არა მე მივხვდი მაგას ეს ეკლესია თავისი ხელით თავისი არსით ირჩევს ვინ მოვა ჩემთან და ვინ არაო გესმით ამიტომ ერთი წელი მარტო მე მიმიშვა იქ და ერთი წელი მარტო მე ვიყავ. იდაჟე მეკითხებოდნენ, არ გეშინია, აი გველების არ გეშინია, მგლების არ გეშინია, დათვების არ გეშინია. არ მეშინია ხალხო, მეთქი რას ქვია, მგლების და გველების შემეშინდეს. და საბოლოო ჯამში ვინ რა იცის, ალბათ ფიქრობდნენ ეს გოგო გაგიჟდაო, მარტო რას აკეთებს, იქო ბავშვები სახლში ყავსო, მეუღლესთან დატოვებულიო და იქ ვიყავი მთელი დღე და ღამე არა, მთელი დღეები იქ ვიყავი, იმიტომ დეპრესია მქონდა ხალხო. პრენატალური დეპრესია მქონდა 3 ბავშვი 4 წელში გავაჩინე მიყოლებით ერთი მეორეს მიყოლებით და კინაღამ გამარეკინა ამ ყველაფერმა ამიტომ ავდექი წავედი და იქ მამუშავა ამ ეკლესიამ მე ჩემი ხელით მარტო ამასობაში აი ესე ნახე ფუნჯით და იმით ვთხრიდი როგორც არქეოლოგი მეთქი იქნებ რამე გადმოყვეს და ვიპოვო რამე რა რო რაღაცა არ გაყვეს და მართლაც პატარა ხატი ესეთი ღვთისმშობლის ხატი ვიპოვე ესე ფუნჯით და იმით რო არ მემუშავა ვერ ვიპოვიდით იმ ხატს და გადავაყოლებდით ნაგავს ხო აი ესე ამ ხატმა მაპოვნინა თავისი თავი და ერთი ჯვარი წმინდა გიორგის გამოსახულებიანი კულონი და ერთი ღვთისმშობლის გამოსახულებიანი ფირფიტა ამ ხელები აი ამისთვის მამუშავა მე ღმერთმა ერთი წელი იქ რომ ფუნჯებით და იმით ვედროთი აი ესეთი თითო ოროლა წარმოიდგინეთ რომ მთელ მიწას ჩემს ხელშია გავლილი იქ
გავლილი აქვს ჩემს ხელში და ყველაფერი ნანახი მაქვს რა არის იქ არტეფაქტი და რა არა. ნუ იქ თიხის ჭურჭელი და რაღაცები. არ მიიღო ამ ეკლესიამ ის მუშები, ვინც უნდა ამიყვანა. მერე არჩია ვინ მოვიდეს. ამასობაში ერთი წელი მევიარე იქ და ვასუფთავებდი. არავის ფეხზე არ აინტერესებდა. გარდა მაგისა მერე მიუშვა მარტო ჩემი მეუღლე. ანუ ჩემი მეუღლე მოიყვანა. ჩემი მეუღლის მერე მოიყვანა ნაპერწკალის მერე არავინ აღარ მოსულა. ერთი დღე, ორი დღე მოვლენ და ვსჯო. აი ესე 3 ადამიანი ვართ, რომლებიც ამას ძირითადად ვაკეთებთ ამ ეკლესიას. ქალებიდან იყვნენ, დადიოდნენ, რამდენიმე ქალი დადიოდა ხშირად ესე რამდენიმე დღეები გაუტარებიათ იმ ეკლესიაში, მაგრამ ძირითადად მამაკაცის ხელიდან მხოლოდ ამ ჩემი მეუღლისა და იმ ნაპერწკალის ხელი მიიღო. აქედან ასურეთიდან ჩვენი სოფლიდან ერთი ბიჭი ამუშავა მარტო ერთი დღე ქვის დამონტაჟებაში. დანარჩენი არავინ არ მიიღო ამ ეკლესიამ. ხვდებით? აქ რაშია საქმე? ხო ხვდებით? ამიტომ თუ ვინმეს უნდა რომ ამ ეკლესიასთან სიახლოვეში მაინც მივიდეს, მაშინ თავი სხვანაირად უნდა განიწმინდოს და იმ საკითხით უნდა განიწმინდოს, რომ ბიჭო, ეხლა შენ რომ მეკითხები ფინანსები საიდან? არ ჯობია ამოხვიდე და დამაკვირდე იქ როგორ მუშაობ, რანაირად მუშაობთ, როგორ ვათენებთ იქ ღამეებს, როგორ საუბრობთ მერე, როგორ გვეხსნება ქართული ანბანი, როგორ. ვიდრე იკითხო რომ ფინანსები საიდან? ანუ ეგ არის შენი სადარდებელი, მარტო რომ ფინანსები გაიტე. ფინანსები არ არის ყველაფერი რა. შეიძლება ფინანსები გქონდეს რომ, მაგრამ აი არ გაგაკეთებინონ. აი 3 წელი გალოდინონ. რისთვის არც თვითონ არ იციან რისთვის. ხო? ასე არის შემოკარგო. არ არის ფინანსები გადამწყვეტელი. ფინანსები არაფერ შუაში არ არის. ფინანსები არის ერთადერთი იმისთვის, რომ როცა ადამიანს გულით რაღაცის გაკეთება უნდა და ფინანსები არ აქვს, ვერ იყიდის, მაგრამ მაგასაც მოგცემს ღმერთი თუ საჭიროა, იმიტომ რომ აგერ არის ასურეთში ერთ-ერთი სამშენებლო მასალების პირი, რომელსაც აქვს ეს მაღაზია და მაღაზია არის თუ სამშენებლო მასალები და გვაძლევს იმ სამშენებლო მასალებს, რაც გვჭირდება უფასოდ. აი, გვჭირდებოდა მივიღეთ. გაიგე? გვჭირდებოდა მივიღეთ. თუ ფინანსები იქნება საჭირო, იმასაც მოგცემს ღმერთი. ეს არის ყველაფერი, თორე ეგრე ჩვენ ახლა ერთმანეთს რო უყუროთ, რომ აბა ის აშენებს და ფინანსები საიდან აქვს, მაგას სუსი სოროსიანი ისა ფინანსებს ვიღადეთ. ვინ ჩემი ფეხები მაფინანსებს, ბიჭო? ეკლესია სასაცილოდ არ იყო, რო უთხარი? ვაკეთებ მეთქი იქ ეკლესიას თქო და თუნებას დამთავრდ მეთქი და თუ ფული გააკეთე იმანაც, თუ ფული გააკეთე, ბიჭო, ფულზე მეტი არაფერი არ გაინტერესებთ მაგის დედავატირე. რანაირი დახვავებული ხალხი ხართ და დადებილებული ხალხი ხართ, ესეთი რომ მარტო ფული გაქვთ თავში რა. მთელი საქართველოს 99% ბანკის ვალებით არის გამოტენილი მაგის დედავატირე. ერთი თავისუფალი ადამიანი ვერ ვნახე საქართველოში, რომ ფულზე არ ლაპარაკობდეს. ეს ფუდალიო რა მაგის დედავატირე რა. რა ფუდალი, ბიჭო, უფალი თუნდაც. მიმღებლობაზეა საქმე რა ეკლესიას აშენებთ. არ ვაშენებ, ვაღდგენ, არ ვაშენებ, ვაღდგენ. აშენებული იყო, ოღონდ დაუმთავრებელი და ეხლა ვაკეთებთ ლამაზად. ვახ. დავიხალე რა. წინა ლაივში გადადი და ნახავთ ინიკო ისა რა ქვია, აქ არის ერთი თეთრი წმინდა გიორგის სალოცავი არის. პატარა ეკლესია არის. იცით რა პატარა ეკლესია არის? ნუ ძველებური სტილის ეკლესია არის. არ არის სამნავიანი და 4-ნავიანი ეკლესია, კაცო. ჩვეულებრივი პატარა მაგას ეძახიან რას ეძახიან? ბაზილიკური სტილის ეკლესია არის და ისიც ძნელია, ენერგეტიკულად ძალიან ძნელია მისი აღდგენა. იმიტომ რომ განსაცდელები მოდის, აგერ ხო გითხარი, მთელი სოფლის წინააღმდეგ დედამაგინებინა მაგ ხალხისთვის რა. სანამ ბოლოს ესე იგი ისეთი განსაცდელებია, რომ აი ვერ გაიგებ რა ხდება, რატო გიშლიან ხელს, რაში გიშლიან, როგორ გეშლება ხელი, არ ვიცი, მაგრამ
ეს შური ხო? აი შური არის ეს მეტი კი არაფერი. ეს არის შური. რომ შენ ხედავ რომ მე პირადად ხო ჩემ კაბას არ ვყიდულობ. მე ეს მათშია უკვე 10 წელი მე მგონი რა ეს კაბა. არ მაინტერესებს მე ეს ჩასაცმელები, იცი? ეს ჩემი ინტერესები არ არის რომ ამაში ფული დავხარჯო. ჩემი ინტერესები რა არის? იცი მე თუ ფული მაქვს, წავალ და იმას გავაკეთებ. იცი რატო ის სიამოვნებას მგვრის. ამ კაბის ჩაცმა კიდე შენ გგვრის სიამოვნებას რომ შენ ხედავ რომ აუ რა მაგარი რაღაც მათშია. და თან ისა კონკურენციის მომენტი რომ აუ იმან რო იყიდა მაგარი რაღაც მე მინდა და გულის ამრევი რაღაცები აიგენი უკვე ძალიან დიდი ხნით ადრე გადავდე გვერდზე რა მე თქვი ამ ყველაფერში რაც მამონას მანქანა აღარ ჩავებმევი რა არ მაინტერესებს და ეხლა აქაც შურთ ჩემი წავედი ეკლესიების მშენებლობა აღდგენა დავიწყე და აქაც შურიანები გამოჩნდნენ კაცო გადავირია ეს ხალხი მართლა რა არის ეს მატერია რომ სატანის ისენი ხართ, მსახურები ხართ რა. სატან ჯუელში ხართ. ყველანი სატან ჯუელში ვართ, ყველანი. იმიტომ რომ ვერ გავწდით ტანსა და შურს. შურს ვერ გავწდით. ადამიანი რო ეკლესიას აკეთებს, ეხლა სხვათა შორის ამომიგდო ერთი ეკლესია, დიდი ეკლესია, ოღონდ უშველებელი ეკლესიას აკეთებს ის გოგო რა, არ ვიცი ეხლა სახელი და გვარი არ მახსოვს, გადამოვაზიარე კიდევაც. უშველებელ ეკლესიას აკეთებს და მე იცი რისი შემშურდა? ის იმხელა ეკლესიას აკეთებს და მე ერთი პატარა ეკლესია ვერ გამიკეთებიათ, ხო გესმის? ამის შემშურდა ხალხო. ცუდად კი არ შემშურდა, კარგად შემშურდა, რომ აი იმას იმხელა ძალა აქვს, რომ იმხელა ეკლესიას შეეჭიდა და მე ეს პატარა ეკლესია ვერ დავამთავრე უკვე 3 წელია რა. და ამის შემშურდა. განა ის რომ ფულებს ვინ აძლევს? ის როგორ მიდის, ის ხალხი როგორ შეკრიბა, ეს როგორ აი რაღაცნაირად რანაირი ხალხი ხართ. აღარ შემიძლია დედას ვიცავარ, მაგარი გულის ამრეობა მემართება უკვე ესეთ რაღაცებს რო ხედავ რა. აი ხო ხედავთ როგორ ემოციურად საუბრობ. ეს იმიტომ საუბრობ რომ თქვენ კი არა ხართ პირველი რომელიც ამ კითხვას სვავთ. ვინც ამ კითხვას არ სვავს, ის უფრო ძალის წამრთმევია, იცოდე, ვისაც აქვს ეს კითხვა და არ დასვა ხმამაღლა. იმასაც გრძნობ ხოლმე, გესმით? და ეგ მართმევს უკვე ძალიან დიდ ენერგიას, რომ ეს ხალხი ნუ თუ ესე დაშურდა და დადებილდა, რომ მიყურებენ, მე თქვი, ვაკეთებ და მოვიდნენ, დადგნენ ჩემს გვერდით, კაცო, რისი შურთ? დადგნენ ვინმეს უშლი რომ დადექი და დამეხმარეო არავის არ უშლი ვუძაღი პირიქით მოდით და თქვენც მიიღეთ მონაწილეობა კაცო მე რო ვაკეთებ ჩემი კი არ არის ის ეკლესია და ჩემი სახელისთვის კი არ ვაკეთებ იმისთვის ვაკეთებ რომ სიამოვნებას მგვრის მეთქი და შენს თუ გინდა სიამოვნება მიიღო და სიამოვნებას გვრის ეს რაღაცა როგორც აი ის ადამიანი ქუთაისიდან რომ მოდის და მასაც სიამოვნებას გვრის ქუთაისიდან მოდისა გაიგეთ ასურეთში ერთი გზა რო გამოიარო 3 საათი სჭირდება მანქანით და იქიდან მოდის აქ 3-4 თუ არა აქედან ვერ ამოდიან ხალხი ასურეთიდან ვერ ამოდიანო იქ დამიდგნენ გვერდში ვერც ხალი ვერც კაცი კაცო მე ზოგი იტყვის მე შვილები მყავს მე ის მყავს მე ძროხა მყავს მე მონაგარი მყავს მეც მყავს 3 შვილი აგერ რა 3 შვილიც მყავს და ქათმებიც მყავს აგერ მონაგარიც მყავს და ისეც მყავს რა ქვია მისახედი მაქვს ხეხილიც და ყველაფერი კაცო ეგრე კი არ არის ეგრე არ აი ნახე არ დანებდე არის ის რომ ამ ყველაფერმა რაც გაქვს იმან კელო დაგიმონოს პირიქით შენი სიამოვნებას რაც გვრის ის უნდა გააკეთო ბოლომდე გაიგედედი კომისვინე კარგად რაც სიამოვნებას გვრის იმაში ხელი არ უნდა შეგიშალოს არც მონაგარმა არც ქმარშვილმა არც ცოლშვილმა არც მღვდლებმა და არც ეკლესიამ ყველაფერი უნდა გააკეთო რაც სიამოვნებას გვრის ეხლა მე არ მაქვს საუბარი აქ ნარკოტიკების დარჭობაზე მე მაქვს აქ საუბარი თუ კი შენ გინდა რომ წახვიდე და ეკლესია აკეთო უნდა წახვიდე და აკეთო ეკლესია მიუხედავად იმისა რომ სახლში გაყრია თავზე ეს სახლი გასარემონტებელი მაქვს თავზე მაყრია ყველაფერი ამ სახლში მაგრამ არა მაქვს დრო რომელიც ვიცი რომ მე თუ არ დავუთმე ამ ეკლესიას ეს დრო სახლის გაკეთებას აზრი არ აქვს ამიტომ იქაც ვარ და აქაც ვარ აქაც მე ვარ იქაც მე ვარ იმიტომ რომ მზე ვარო ტყუილად არ ვთქვათ იმათ ქართველებს ეს ლექსი
პირიქით ეგ ხომ მადლია თუ მონაწილეობას მიიღებენ ეკლესიის მშვიდ. რა თქმა უნდა მადლია, მაგრამ აქ რაზეა, იცი ოლიკო, ჭიდილი? მერე იმათ სახელზე რო არ იქნება და ჩემს სახელზე იქნება. გაიგე? ჩემს სახელზე რა. ესე გონიათ რომ ჩემს სახელზე იქნება, თორე ვის სახელზე, ჩემს სახელზე რატო უნდა იყოს ეს ეკლესია? რატო იცი? იმიტომ რომ ყველა მიცის რომ მე ვაკეთებ. მე დავიწყე და ინიციატორი მე ვარ. ამათ გონიათ რომ რადგან ინიციატორი მე ვარ, ჩემს სახელზე იქნება მე ეს ეკლესია და მაგათ რა და ის როგორც იტყვიან ხოლმე ეგ. თუ შენ არ მიიღებ მონაწილეობას, ხო? როგორ არა, ბიჭო, საერთოდ მე რა შუაში ვარ, მე არაფერ შუაში ვარ, არა ვარ. ის ეკლესია თავისავს თვითონ აკეთებს. მე ამას ესე ვხედავ, რომ მე ვარ უბრალოდ შუაში. ხო, შუაში ვარ, დიახაც, შუაში ვარ, ან შუაში ვარ, შენც იყავი შუაში და სხვაც იყოს შუაში და ყველანი შუაში ვიქნებით. ყველანი ერთად ვიქნებით, ხო? ხო, ყველანი ერთად რო ვიქნებით, აქ რა შუაშია, მე იმაზე ფიქრი რომ აბა ვის სახელზე დავარქვათ ახლა ეს იქნება, ყველას სახელზე. ეკლესია ყველასია, ეკლესია არის ერთობა, ხალხის ერთობა. ეგ არის ეკლესია და არა ის რომ აი ის ეკლესია აშენა ივანიშვილმა, ტაშები უკრათ ახლა ივანიშვილო რა მაგარი ხარ. ერთი ეკლესია ვერ აღადგინა ილია მეორემ. ერთი ეკლესია ამ ხელათ ანხები ქონდა $75,000 ხე დაიდგა სახში. მაგის დედავაჭერი $75,000 რომ ქონოდა, ამ ეკლესიას ერთ კვირაში მორჩებოდი. ამ პატარა სალოცავს და იმაზე რო ფიქრობ რომ შენ სადღაცა იმაში კელიაში თუ სადაც ხარ რეზიდენციაში 75,000 ხე დაიდგა და იმაზე არ ფიქრობ რომ ეკლესიებია ჩამონგრეული შენს ქვეყანაში, ეგ რანაირი მამობაა, გამაგებინე ერთი. სახელად დიდება უნდათ, დიახ, ეს სახელზია, ეს იახვეს დაცემული სულია ეგ. იახვე, მე მომიხსენიათ, ილოცეთ ჩემთვის, შემწირეთ, შემომწირეთ, ძროხა დაკალით, ხმო დაკალით, მამალი დაკალით, ილოცეთ ჩემს, აი იახვე, იხვები ხარ სუფთა რა. შენ გაგამარჯვებინებ, ოღონდ შენ ჩემთვის უნდა გააკეთო ერთი რამ, შენ შვილებს ჭუჭუებზე მოეწრა ხორცი. აი ეს უნდა იახვეს. ისე არაფერს არ გაგიკეთებს, ისე არ გაგამარჯვებინებს, ისე არ დაგიცავს, არ მოგეფერება, რაღაცა უნდა გაუკეთო. აი ეს არიან იახვე მადიდებლები, მეტი კი არა. ღმერთი ორი სახელი აქვს, ელ იახვე. ვინ თქვა ეგ აბა თუ იცით გაგახსენდათ? გაგახსენდათ? იახვე მადიდებლებმა. და ქრისტე იცი როგორია და ქრისტეს მამა რო არავის არ უნახავს, მით უმეტეს არც იახვეს და არც მოსეს, არც იაკობს და არც არავის. ქრისტეს მამა და ქრისტე არიან სრულიად გამცემები. აბა ვინმესთვის უთქოს ქრისტეს, მე რომ დაგეხმარეო, ერთი მადლობა არ მითხარიო, ერთხელ დააყვედრა მადლობის თქმა. ერთხელ დააყვედრა იმ განკურნებულ ადამიანს მადლობაც არ გადაგიხდიათო. ის 10 რომ გაგკურნეთო, ერთი მოხვედი უკან ის 9 სად არისო. ერთხელ დააყვედრა მხოლოდ მადლობის თქმა, ერთხელ. ისიც მარტო მადლობის თქმა დააყვედრა რა, ისიც არ დააყვედრა, არ დააყვედრა. ვახ, შეახსენა უბრალოდ. რომ შენ რომ მიხვდი მაგასო, იმ 9-მ რატო ვერ მიხვდაო? გაიგეთ? ეგ კი არა ვის ბავშვიც განუკურნა, მკვდარი აღუდგინა, მერე იმან ვერ გადაარჩინა ქრისტე. ვერ თქვა ხალხში რომ ისო რა ქვია, ბავშვი გამიცოცხლა, ვერ თქვა. მღვდლების თანაშემწე იყო ის პირი, ვისაც ბავშვი გაუცოცხლა და იმ მღვდლებმა რაბებმა მოაკვლევინეს ქრისტე. ვერ შეეწინააღმდეგა. ქრისტე ვერ დაიცვა იმ ადამიანმა, რომელსაც თვალწინ გაუცოცხლა ბავშვი. ეშმაკის ძალებით კურნავსო. ესე იძახენ ალბათ ჩემზეც, იქ რა უნდაო მაგას ილიას აძაგებსო და ეკლესიას აშენებსო? ალბათ ჩემზეც ეგრე იძახიან. მე სატანებს ვაძაგებ, როგორც ქრისტე აძაგებდა და იგე რო შეუვარდა მღვდლებს რომ გაშოლტა, აი ეგრე ვაკეთებ მეც ზუსტად. ხო და ქრისტეს რა უნდოდა ერთი ეკლესიაზე რო ლაპარაკობდა, თუ მღვდლებს შოლტავდა. იგივეს ვაკეთებ მეც. ამას დანახვა უნდა უბრალოდ რა. იმიტომ დააყვედრა რომ მადლობის თქმა ისწავლეთო, ხო? იმიტომაც დააყვედრა. არც არ ვიცი, დაყვედრებაც არ იყო, შეახსენა რა, რა არისო, რა სიცხვილია ბოლოს და ბოლოს.
სირცხვილია ბოლოს და ბოლოს. ადამიანი აკეთებს და თქვენ კიდე უმადურები ხართ და ვინც არ აკეთებს და ტრაქში გისვათ დედამოხნული იმას ეთაყვანებით და იმას დიდება. ტრაქში გამოგისვათ სუყელანი რა მაგის დედავატირე რა. და ეგრე მოგიხდებათ მონებს მონობა უყვარს და მონას ბატონი უყვარს. და ბატონს კიდე მონა უყვარს, მონობა უყვარს, რომ ყავდეს მონები. და ქრისტეს არც მონები არ ყავდა და არც ზღვენები არ უნდოდა. ქრისტეს დაძმანი ყავდა. აი ესე უწოდებდა თავის ხალხს და არა მონაზღვენებს. რო შეატენეს მერე ქრისტეს რომ მონაზღვენად თუ აღიკვეცები, ქრისტეს ეკუთვნი. ქრისტეს არა, ქრისტეს კი არა, ეკუთვნი იახვე ცრუ ღმერთს, რომელიც შესაწირსა და მონაზღვენებს მოითხოვს მართლაც. ასე რომ თუ გაინტერესებთ ვინ მაფინანსებს, აი როგორ გაჩვენოთ რა? ვინ მაფინანსებს და აი ეს კაცი მაფინანსებს, აი ეს კაცი მაფინანსებს. ხო. მათომე. ხო, აი ეს კაცი მაფინანსებს. ეს არის ჩემი ქმარი. აი ესი არის, გესმის? და ამ ჩემ ქმარს ვინ აფინანსებს? თავისი შრომობს და ისე გამოიმუშავებს ფულს. არავინ არ აფინანსებს ჩემ ქმარს. გამოსობილები არიან უკეო. გამოსობილები? გამოსობილები ვერ მივხვდი რა არის ეთყობა შეგეშალა რომელიღაც ასო. რა მაყვირეს? ბიჭო, წარმოიდგინე, იმდენი საკეთებელი მაქვს და იმდენი საქმე მაქვს ამ სახლში, რომ რა ეკლესიავებაო მეტყვის ადამიანი. შეხედეთ ახლა, აი ნახეთ. აი ეს არის რემონტი, რომელიც ჩემ სახლშიც გასაკეთებელია, ხედავთ? გასაკეთებელია და ვაკეთებ. აქაც ვაკეთებ და იქაც ვაკეთებ. მერე რა პრობლემაა? პრობლემა არ არის. არ არსებობს პრობლემა. პრობლემა არის ის, თუ კი ვიღაცა მეტყვის, რომ იქ რო აკეთებ, აქ რატო აკეთებ, აქ რატო აკეთებ, იქ თუ აკეთებ და ესე რა თუთუებით ილაპარაკებს და თუთუნებით და არ მევასება რა ეს თუნემ. დღეს აქ მინდა და ხვალ იქ მინდა. აი ესე მევასება და ესე უნდა ჩემში შინაგანს. ამიტომ ესე უნდა ვაკეთო, რასაც მეტყვის ჩემი შინაგანი, გესმის? და არა რასაც გეტყვიან გარედან. რასაც გეტყვიან იქ ზემოდან, რასაც გეტყვიან მღვდლები, რასაც გეტყვიან მეზობლები, რასაც გეტყვიან დედიკოები, მამიკოები, ბებიები, შვილები და ასე შემდეგ. არა, რასაც გეტყვის გული, ის უნდა აკეთო, გაიგე? გული. ეს არ არის არც ეგოიზმი და არც ამპარტავნება, ეს არის ის, რასაც ქრისტე გვასწავლის. მოусმინე შენს გულს. თუ გეტყვის დღეს დაყარე ყველაფერი და წადი ახლა იმ კლდესთან, უნდა დაყარო ყველაფერი და წახვიდე იმ კლდესთან. შვილის თუ ყავს შენ მოსარჩენიან ავად, უნდა დააგდო ეგ შენი შვილის და წახვიდე იმ კლდესთან, იმიტომ რომ ქრისტე გეუბნება თუ არ დააგდებ ყველაფერს, შვილს, მამას, ქმარს, დედას, ძმას, მეზობელს და ასე შემდეგ, ვერ გამომყვები მე. ანუ რა გითხრა ქრისტემ, რასაც გული გეტყვის, ოცბად თუ გიკარნახა ქრისტემ, უნდა ადგე და გააკეთო ის. იცით რატო? შეიძლება იმ მომენტში ის კლდესთან მისვლა გადამრჩენელი იყოს იმ შენი ავადმყოფის შვილისთვის, რომელიც გიწევს სახლში. გესმით? ყველაფერი ერთმანეთზეა დამოკიდებული. ამას თუ განსჭვრეტთ, აღარ იტყვით, ეს იმას რატო აკეთებს? იქ რატო წავიდა ახლა? ესე რატო ჩაიცვა? ის რატო უჩანს? ძუძუ რატო გამოიჩინა? ტრაკი რატო გამოიჩინა? სიგარეტი რატო დაიკავა და აღარ გექნებათ ეგ ყლინჯური აზრები, გესმით? იქნებით თქვენთვის და მიხვდებით, რომ იმან თუ გააკეთა ის, ესე იგი სჭირდებოდა. რაღაც ისთვის სჭირდებოდა, რა შენი ტრაკის საქმეა, რატო გააკეთა, სხვამ რაღაც რაც გააკეთა. არ არის არ შენი ტრაკის საქმე და არ შენი ტვინის საქმე, გესმის? არაფერი არ არის. სხვის ცხოვრებაში ხელების ფათური არ არის შენი საქმე. ერთადერთი შენი საქმე არის ის, რომ თუ კი შენ მამად წოდებული გყავს ვიღაცა და გეუბნება რომ მე ვარ მამა და ვზრუნავ შენზე, მაშინ უნდა მოსთხოვო იმას, რომ თუ მამა ხარ, შეხედე როგორ დღეშია შენი ქვეყანა და მოსთხოვე, რატო არაფერს არ აკეთებს. და რატომ დაწასაობს 9 მილიონიანი ჯიპებით და რატომ დაწასაობს 50,000-იანი გამოსაწყობი ტანსაცმლით. რატომ? ვინ აფინანსებს იმის შეკერვას? შენ ხო? საცოდავი დედები, საცოდავი მამები წელებზე ფეხს რო იდგავენ. შვილებისთვის სახში პური რომ ვერ მიაქვთ. იმის ხარჯზე დადიან ეგ მღვდლები, გამოწყობილი
ბარტყალ კურკულმებში თუ კურკულ ბარტყანებში თუ რაც ქვიათ. ოქროს ქუდებში და ქრისტემის კი არ გითხრა რომ ჩვენ მუცელზე ვიფიქროთ და დგას იქ იმ ხელაგაშლის სუფრასთან. მუცელთ მოყარეობა ვერ გადაგვარჩენს და დგას და სვავს და ჭამს გაშლილ რა ვიცი 1000-ნაირ ხორციან საჭმელებსა და ღვინოებს, ხო და ეგ არის მათი დარიგება. როგორც ქრისტე ამბობს და ამ ხელს მაგათ მოითხოვენ იმდენს, რის ნახევარსაც თვითონ არ გააკეთებენო და საწოდავ ქრივებსა და ობლებს მოსთხოვენ ამასო. იმათ მოსთხოვენ ამის გაკეთებასო და ეგრეც არ არის, ეგრეა. ქრივებისა და ობლების ხარჯზე ზიან და ქეიფობენ და დადიან იქ 9,000,000-იანი ჯიპებით. თავიანთი ნავაროჩენი თუ რა ქვი ტიპი 9,000,000-იანი იმით ნომრებით. ნავაროჩენი კი არა და რა ქვია მაგას. ძერსკი ნომრებით. მამაო 01 და მუნჯირი 5. რა ვიცი მე. 007. ჯეიმს ბონდა. და ასე შემდეგ, რა ვიცი, რა ქვიათ და რა ნამიოკებით ელაპარაკებიან ერთმანეთს. ნომრებით ზედაწერიათ. გაიგეთ? წავედი ახლა მე და ნუ შეგშურდებათ ჩემი ხალხო რა, ჩემი რა უნდა შეგშურდეთ მაგის დედავატირე. ერთ მამაჩემის დატოვებულ სახლში ვცხოვრობ, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით იმდენი საკეთებელია, რომ 8 წელი არის აქ ვცხოვრობ და ვერ გავარემონტეთ ეს სახლი, იმიტომ ყველაფერი დამპალი იყო ამ სახლში. და ყველაფერი გასაკეთებელი იყო. არის კიდე. და მაგისი გშურთ, მაგის დედავატირე, მე პირადად აი ეს კაბა ალბათ ამოუვიდა ჩემს მაყურებელს ყელში რა, მე არ ამომივიდა ყელში, იმიტომ რომ ეს კაბა მაცვია უკვე რამდენი წელია. მაგრამ ეს არ არის ჩემი პრიორიტეტი, რომ ვიცვალო კაბები და 9,000,000-იანი ჯიპებით ვიარო. არ არის ეგ ჩემი პრიორიტეტი, გესმით? და ვისი პრიორიტეტიც არის ის ჩანს. მაგრამ ჩემნაირებს უფრო დასცინიან, ვიდრე იმათ, ვინც ტრაქში ისვავს ხალხს. ხო და გამოგისვათ, კაცო, მე კი არ მაქვს მაგაზე პრობლემა. რაც გინდა ის უქენით თქვენ თავებს. გინდა ტრაქში გამოასმევინეთ ამ ხალხს თავი, გინდაც აქეთ გამოისვით ტრაქში. სულ არ მაინტერესებს. ტრაქში მოდი განვიხილოთ აბა ეს სიტყვა. ტან რაე კარში. ტან რაე კარში. დიახაც ხორციელში პირდაპირ მნიშვნელობით ტრაქში გამოსვა ნიშნავს, რომ ხორციელად გიყენებენ. ღმერთო, როდის გაანათლებ ამ ადამიანებს, დავიღალე ძალიან რა. როდის მისცემ იმ სინათლეს, რაც მე მომეცი. ძალიან გთხოვ, დავიღალე რა, მიეცი ამ ხალხს ეგ სინათლე. მარტო მე არ მინდა ეს სინათლე. სხვებსაც მიეცი რა.